გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. გაეროს სამშვიდობო მისია სირიაში სოფელ ტრემსემში ტრაგედიის ამსახველ ვიდეო კადრებს არცელებს. საერთაშორისო დამკვირვებლები ვითარების შესაფასებლად შემთხვევის ადგილზე ჩავიდნენ. მათი დასკვნით სოფელზე საჰაერო და სახმელეთო იერიში ხუთშაბათს დილის 5 საათზე მიიტანეს, რის შედეგადაც 50 საცხოვრებელი სახლი მთლიანად განადგურდა. გაეროს წარმომადგენლებმა დაღუპულთა ზუსტი რაოდენობა ჯერ ვერ დაადგინეს, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით სოფელზე სამთავრობო ძალების იერიში 200-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. გაეროს მისიამ ბაშარასაც დასახლებულ პუნქტებში მძიმე იარაღის გამოყენების შეწყვეტისკენ მოუწოდა. სირიის ხელისუფლება მომხდარ ხოცვაჟ ლეტვას ტყუილს უწოდებს. ასადის მთავრობის მტკიცებით ოპოზიცია ფაქტებს აზვიადებს, რადგან სოფელში არა 200, არამედ 2 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. ოფიციალური დამასკოს მტკიცებით არმიამ მხოლოდ მეამბოხე დაჯგუფებებს ებრძვის და საბრძოლო მოქმედებებში მსუბუქ იარაღს იყენებს. ეს იყო სამხედრო ოპერაცია ბრძოლა უსაფრთხოების ძალებსა და ამბოხებულებს შორის. ჩვენი ინფორმაციით მხოლოდ 2 მშვიდობიანი ადამიანი დაიღუპა. დანარჩენი 37 შეიარაღებული იყო. სამთავრობო არმიას არასდროს გამოუყენებია საბრძოლო თვითმფრინავი, ტანკი და მძიმე იარაღი. ასე როდესაც მოწინააღმდეგეს გაცილებით დახვეწილი იარაღი აქვს. პოლონეთს ტორნადო დაატყდა თავს ჩრდილოეთ ნაწილს. ერთდროულად რამდენიმე ქარბორბალამ გადაუარა, რაც ამ რეგიონისთვის იშვიათობაა. დაიღუპა 1 ადამიანი, 10 კი დაშავდა. დანგრეულია 100-მდე საცხოვრებელი სახლი, დაზიანებულია ელექტროენერგიის გადამცემი ხაზები. სტიქიამ 400 ჰექტარი ტყის ფართობი გაანადგურა. აღდგენით სამუშაოებში 1200-მდე მაშველია ჩართული. ეგვიპტეში ჰილარი კლინტონის ესკორტს დემონსტრანტებმა წყლის ბოთლები და პომიდრები დაუშინეს. ინციდენტი ალექსანდრიაში მოხდა, სადაც სახელმწიფო მდივანი შეერთებული შტატების საკონსულო სტუმრობდა. შენობის გარეთ დემონსტრანტებმა შეერთებული შტატებისა და ისრაელის დროშები დაწვეს. აქციის მონაწილეები ოფიციალურ ვაშინგტონს ეგვიპტის შიდა საქმეებში ჩარევაში ადანაშაულებენ. სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებით, მანქანა, რომელშიც ჰილარი კლინტონი იმყოფებოდა, დემონსტრანტებისთვის დემონსტრანტების აგრესიას გადაურჩა. ალექსანდრიიდან კლინტონი ისრაელში გაემგზავრა. ავსტრალიაში თავშესაფრის მაძიებლები დააკავეს. 131 ადამიანი არალეგალური გზით ნავებით ცდილობდა ავსტრალიაში შეღწევას. გაეროს მონაცემებით 2011 წელს ავსტრალიამ 12000-მდე თავშესაფრის მაძიებელი მიიღო, ევროპამ კი 327000 მიგრანტი. უსაფრთხოების პრობლემის გამო კომპანია ფორდი ბაზრიდან 8000 ავტომობილის გაწვევას გეგმავს. 2012 წლის 8 მარტიდან 7 ივნისამდე გამოშვებულ ისკეიპს სამუხრუჭო პედალზე პრობლემა აღმოაჩნდა. დეფექტი სიჩქარის გაზრდის შემთხვევაში დამუხრუჭებისას ავარიის რისკს ზრდის. კომპანია პედლებს უფასოდ გამოსვლის.